256 მეტრ კვადრატი ბინა უნდა გაჩვენოთ აი ესეთი უმშვენიერესი ხედით, რომელსაც ვერაფერი ვერ დაგიფარავთ, სადაც 128 მეტრ კვადრატი საცხოვრებელი ფართია, ამავე ზომისვე ვერანდა და თქვენი თვალით ხედავთ როგორი კარგი ზომის ვერანდაა. აი ხა გაჩვენებთ ოთხი საძინებელია ადგილზე, თითოეულ მათგანს დაგათვალიერებინებთ. აი აქედან დავიწყოთ დათვალიერება. ეს არის პირდაპირ შემოსასვლელი ფართი, ერთგვარი ვთქვათ, სამზარეულო მისაღები ოთახი იქნება, აქედან კიდე ნაწილდება ოთახები. აქ არის სველი წერტილი, აი აქ უკვე ერთი საძინებელი, მეორე საძინებელი, აი აქედან შედიხართ უკვე მესამე საძინებელში, აი აგერ მეოთხე საძინებელი და ესეც შეგიძლიათ მეხუთე საძინებლად გადააკეთოთ, საიდანაც წინა მხარეს ყველა მხრიდან აი ესე გამოდიხართ აი ამ ვერანდაზე და რატომ ვთქვი ოთხი საძინებელი და არა ხუთი? ვთქვათ, თქვენი სურვილი თუ იქნება, შეგიძლიათ რომ აი ის ნაწილი დაიტოვოთ, ვთქვათ, სხვა დანიშნულების ოთახად, აქედან ერთი ოთახი, ვთქვათ, საწყობად, საკუჭნავად, მსგავსად გამოიყენოთ, ეს იყოს მისაღები. თქვენი სურვილის ამებ, მოკლედ, ოთახები ბევრია, ზომაც საკმაოდ ბევრია, ასე რომ შეგიძლიათ თქვენს გემოვნებასა და სურვილებს მოარგოთ ეს ყოველივე. ფასთან დაკავშირებით ნებისმიერი სახის მოლაპარაკება შეგვიძლია ვაწარმოოთ მეპატრონესთან. ეხა მიმდინარეობს სამუშაოები ჯერ კიდე და ამიტომ გვიწევს ესე გადახდომა გადმოხდომით სიარული. საბოლოო ჯამში რომ შევაჯამოთ, ხედი იდეალურია, ზომა არაჩვეულებრივი, ვერანდაც ასევე ძალიან იდეალურია და განლაგება აქვს ძალიან კარგი. ასე რომ თუ სურვილი გექნებათ რომ მოინახულოთ, ან მეპატრონეს შეხვდეთ, არც ერთ მათგანზე პრობლემა არ არის. ამ ბინის შეძენის შემთხვევაში კიდე ჩვენგან მიიღებთ დამატებით საჩუქრებს. პირადად ჩემგან, ჩემი საკომისიოთი არაფერი ზედმეტის გადახდა მაგაში არ მოგიწევთ. ასე რომ ველოდები თქვენს გამოხმაურებას.